გამარჯობა მოგესალმებით ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. ტრადიციულად ვიწყებ სოლიდარობით და სოლიდარობას უცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და მასთან ერთად ინდისის ყველა პატიმარს თავისუფლებას ვუსურვებ მათ. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზე სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Pinexi 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. ვიწყებ ცენტრალური თემით და ამბით, რომელმაც კიდევ ერთხელ აჩვენა ქართული ოცნების ძალოვანი სტრუქტურის რეალური სახე. ალბათ ყველამ ნახეთ კადრები, როგორ უსწორდებიან გორში პოლიციელები მოქალაქეს და როგორ ძალადობენ ფიზიკურად. ანუ პოლიციელები, რომლებიც მოქალაქეების უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდნენ, აი ასე პირდაპირ სცემენ უდანაშაულო მოქალაქეს. ნახოთ რა განცხადება გაავრცელა პროკურატურამ, ტელეიმედმა, როგორ გაავრცელა პროკურატურის ეს განცხადება ამ ფაქტიდან რამდენიმე საათში. საინტერესო ეს არის წინადადება. საქართველოს პროკურატურამ გორში მომხდარი პოლიციელების მხრიდან ძალადობის უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე სისხლის სამართლის რაღაცა ქვეპუნქტით გამოძიება დაიწყო. ძალადობის, ესე იგი უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების ფაქტზე. რა თქმა უნდა, სავარაუდოდ იყო, იმიტომ რომ ეს პოლიციელები ამ ბიჭზე რომ იყვნენ დასეულები, რა იცით რომ ძალადობდნენ? ჩემი აზრით კი არ ძალადობდნენ, უბრალოდ ეხუტებოდნენ. იმიტომ იყვნენ დასეულები. ამ ჩახუტებისას და გულში ჩაკვრისას გაუტყდა იმ ბიჭს ნეკნები, მაგის გამო გაუტყდა. აი ეს იყო რეალობა და ნუ აბუქებთ. უნდა გამოძიება დაადგეს ყველაფერს. შეიძლება ახლა პროკურატურამ გააკეთოს განცხადება, გამოძიებამ დაადგინა, რომ ეს სპეციალურად გააკეთეს გორელმა პოლიციელებმა და ამით მათ გვაჩვენეს რა ხდებოდა დანიაში. აი ეს ხდება დანიაში, აი ამას გვეუბნებოდნენ პოლიციელები. აი ეს სცემენ დანიაში. აი ეს გინდათ? დანია გინდათ? დაიმახსოვრეთ საქართველოს დანია არასოდეს გახდება. დანიაზე გეტყვით, წინა კვირას ირაკლი კობახიძემ სასტიკად დაგმო დანიაში ძალადობრივი დაარბევა მიტინგის ძალადობრივი დაარბევა. სასტიკ ეს რა ხდება დანიაში? ყვირო და ბოლო ხმაზე. პირველი რაც უნდა გააკეთოს ნებისმიერმა ადამიანმა უნდა დაგმოს ძალადობა. მით უმეტეს პოლიტიკოსმა, მაგრამ ნახოთ როგორ გამოიხმაურა ამ ფაქტს ქართული ოცნების სამაყო წარმომადგენელი დიტო სამხარაძე. ვინც კანონს დაარღვევს, არავის ეპატიება. საქართველოში სხვა რეალობაა. პარტიის საპატიო თავმჯდომარე ერისკაცი ბიძინა, ბატონი ბიძინა და პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე პოლიციელი გმირია. მართლაც რომ გმირია. გუშინ წინ მთელი ქვეყანა პირდაპირ ეთერში უყურებდით, როგორ გმირულად ჩაუმტვრიეს ნეკნები უდანაშაულო მოქალაქეს. უბრალოდ მტერთან დაპირისპირების საშუალება არ გქონიათ ამ ჩვენს პოლიციელებს, რომ უფრო კარგად გვენახა ამათი გმირობა. ამიტომ იძულებულები არიან საკუთარ მოქალაქეზე დაგვანახონ მათი სიმამაცე და სისასტიკე. აი ამიტომ არის ქართული ოცნება დღემდე ხელისუფლებაში, რომ ასე ფუთავს საკუთარ თავსაც. ხა ბიძინა ივანიშვილი ავტორიტარი ოლიგარქი კი არ არის, არამედ სავარაუდო ავტორიტარი და სავარაუდო ოლიგარქია. ოცნებაშიც მონები კი არ არიან, აქ საქმე გვაქვს ადამიანის სავარაუდო დამონებასთან. ქართული ოცნებიდან ეს არ ყოფილა ერთადერთი განცხადება. ნახოთ როგორ შეაფასა ეს უმძიმესი ქმედება ქართული ოცნების ერთ-ერთმა სახემ ირაკლი კირცხალია, ახალია, მაგრამ მაინც. ასეთი პატარა გადაცდომები ჩვენს პოლიციას ნამდვილად ვერ მიაყენებს იოტის ოდენა ჩრდილსაც კი. ქართულმა ოცნებამ Facebook პოსტების შემსწავლელი კომისიის შექმნა დაანონსა. ანუ იმ დონეზეა მთავრობა, რომ ოდნავ გადაკრულ სიტყვასაც კი აკონტროლებს, რომ ვინმეს შინაგანი მორალური ზიანით გამოწვეული სიფაქისის რღვევა არ აღენიშნოს და აგერ 10 პოლიციელი მოქალაქეს ურტყავს და ამაზე ამბობენ მცირედი გადაცდომა.
ესე იგი ამ პოლიციელების ვიდეოზე ისეთი გაბრაზებული და ისეთი გაცოფებული ვიყავი, რომ აი რა გითხრათ. დანაპირს არ მიხსნის რა, აი დანაპირს არ მიხსნის. უხეხლა იყოს სააკაშვილის დრო, აი ამ შემზარავი კადრების გამო წამში შევცვლიდით ხელისუფლებას. მაგრამ რა ვქნათ? ბიძინას დროა და კი უნდა ავიტანოთ ახლა ესეთი პატარ-პატარა მცირედი გადაცდომები. მცირედი კი არა, ეს იყო უსუსტესი გადაცდომა. გადაცდომასაც ვერ დავარქმევთ. რაღაცა პატარა გადაცდომუკა უფრო. მუშტიც კი არ დაურტყავთ ამ ბიჭისთვის. ფაფუკი ბუმბულები ეჭირათ ხელში და იმას უთათუნებდნენ. გადაცდომები რასაც ქვია, ხო? ეგ იყო ნაცების დროს და ამა დროს არის პატარ-პატარა რაღაცა საყვარლობები, რაღაცა პატარა სისათუთეები და რა ვიცი. ამ დროს წესით უნდა გამოდიოდოს ქვეყნის პრეზიდენტი და უნდა დაგმოს პოლიციელების ეს ქმედება და უნდა მოითხოვოს დამნაშავეების მკაცრად დასჯა, მაგრამ ჩვენ პრეზიდენტს არ სალია ქვეყნის ახალ მეგობარს და სტრატეგიულ პარტნიორს ირანის ელჩს ხვდება ჩვენი პრეზიდენტი. ნახოთ ირანის ელჩის ციტატა მათი შეხვედრიდან. ძალიან საინტერესო ციტატაა. პრეზიდენტთან შეხვედრისას ფსურდა გამეზიარებინა ერთი მნიშვნელოვანი აზრი. ჩვენი და თქვენი ხედვა სამყაროს ფილოსოფიასა და ადამიანის ადგილსა და როლზე ერთმანეთთან ძალიან ახლოს დგას. ამ დღის მერე დადის ყაველაშვილი და ფიქრობს, დედა იმ კაცს რა უდოდაო. ამდენი გაურკვეველი სიტყვა რომ მიაყარა, გაეთიშა გონება და ვეღარ გადაამუშავა ტვინმა. მინდა შევეხო ოპოზიციის აქციას, რომელიც გაიმართა 26 მაისს. ძალიან ბევრი ხალხი შეუერთდა აქციას, რასაც ქართული ოცნება აშკარად არ ელოდა. ნახოთ როგორ გააშუქა პროპაგანდისტულმა არხმა ეს მოვლენა. თავისი ვიდეო კადრით არის, მაგრამ მოდით წავიკითხოთ. გაერთიანებულმა ნაცმოძრაობამ ერთთვიანი მზადების შემდეგ აქციაზე 4000-მდე პარტიული აქტივისტი შეკრიბა. 4000-მდეო. რა ამბავია 4000? აქამდე 200-300 კაცი იძახდნენ და ახლა რა მოხდა ესეთი? 4000-მდე როგორ ავედით? რა ამბავია 4000? იმედის დრონი ვეღარ დრონობს, თუ რაშია საქმე, ვერ გამიგეთ. 4000 საერთოდ არ ცხოვრობს თბილისში. ხო არავინ გაგინაცდათ შიგნით, ეგ მაინტერესებს ძალიან. ძალიან იწვალა იმედმა ოპოზიციის აქციაზე, დრონით დაფრინავდნენ და შეთხელებულ ხალხის რაოდენობას დაეძებდნენ, იფრინა დრონმა იფრინა და ვეღარაფერი ვეღარ მოახერხა. აღდგომის თბილისის ცარიელი ქუჩები გაუშვეს მერე ეთერში. რა ეკნათ? 26 მაისს რუსთაველზე პარტია გახარია საქართველოსთვისაც გამოვიდა, მაგრამ მათი გამოსვლა იყო ძალიან ორიგინალური. ამ ორიგინალურ გეგმას გაგაცნობთ პარტიის წევრი შალვა კერესელიძე, გახარიას პარტიის წევრი ეს ადამიანი. მოდი და განაცხადა აქციამდე. ჩვენ ამ აქციაში მონაწილეობას არ მივიღებთ, თუმცა დღის განმავლობაში ჩვენს გუნდთან ერთად გამოვალთ რუსთაველზე, შემდეგ გავემიჯნებით. გახარიას გუნდი ესე იგი აქციაზე იყო, მაგრამ ემიჯნებოდა აქციას. ანუ ფაქტიურად ბიზნეს გაშვება ამათაც უნდათ, მაგრამ ემიჯნებიან ბიზნეს გაშვებას. და ზოგადად ერთიანობით რომ გაუშვებთ ოცნებას, ამას ემხრობიან, უბრალოდ თვითონ ერთიანობას ემიჯნებიან. ერთი სიტყვით ესეთი უცნაური ძალაა გახარიას პარტია. ხელისუფლებაში კი უნდათ მოსვლა, მაგრამ თვითონ ხელისუფლებაში მოსვლას ემიჯნებიან. ესეთი გაურკვეველი ძალაა. მინდა ორი სიტყვით შევეხო გაერთიანებული ოპოზიციის ახალ სლოგანს, რომელიც აქციაზე გაჟღერდა. ესეთი სლოგანია ჩვენ ვიმსახურებთ უკეთესს. ქართული გაერთიანებული ოპოზიციისთვის ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი და ერთი ცუდი. კარგი ამბავი ისაა, რომ ჩვენ მართლა ვიმსახურებთ უკეთესს და თუ ამ რეჟიმში არ გავაგრძელებთ ბრძოლას და თუ არ დავდგებით ერთად და თუ არ გავერთიანდებით ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, ისე გაიდგავენ ფესვებს, რომ წლები ვერ დავამარცხებთ ამათ. და კიდევ მრავალი ათეული წელი ივანიშვილის რეჟიმი იქნება ხელისუფლებაში. და ცუდი ამბავი ისაა, რომ ეს კარგი ამბავი 2012 წელს უნდა მეთქვა და დავავიწყდა. ამოვივარდა რაღაცნაირად თავიდან და აი ვეღარ ესე ახლა მოვედით აქამდე. ჩემი აზრით მეტი აქვს ოპოზიციას სლოგანზე სამუშაო, თორემ ასე მთავრობის ცვლილება გაგვიჭირდება. აი რომ დაუკვირდეთ ხო 2012 წელს
როცა ოცნება მოვიდა, iPhone 5 იყო გამოსული. დღეს უკვე iPhone 17 გვაქვს. ერთადერთი რასაც ვცვლით წლიდან წლამდე, ეს არის ტელეფონი ამ ქვეყანაში. სხვა არაფერი არ იცვლება, მხოლოდ ტელეფონს ვცვლით წლიდან წლამდე. ოპოზიციის აქციამდე დილიდან ორიგინალურად მოგვილოცა იმედმა 26 მაისი, ნახოთ თუ შეიძლება ეს კარდი. ესე იგი, შეხედეთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელი და სურათზე არის ზვიადი და მერაბ კოსტავა და წინ დგას ბატონი ბიძი და ივანიშვილი. საქართველოს დამოუკიდებლობის 35 წელიო. მარტო დამოუკიდებლობის დღე? ჯერ მარტო ის რა დღის ბატონმა ბიძინამ ამერიკელ ასტრონავტებთან ერთად მთვარეს რომ შემოუფრინა წრეზე. ყველაფერშია მოკლედ ეს ღვთისმიერი კაცი. დემბელე, კეინი, კვარაცხელი არ ვიცი, მაგრამ წელს რომ ოქროს ბურთს ბიძინა აიღებს, მაგაში ვარ დარწმუნებული. კიდევ მეტიც შეიძლებოდა. უნდა გამოსულიყო იმედი ჟურნალისტი და პირდაპირ ეთერში ლექსი წაეკითხა. რა რიგი კარგია სამშობლო შენი მტკვარი და რიონი, შოთაილი აკაკი, ვაჟა და ბატონი ბიძინა. რითმაში არ ჯდება, მაგრამ საჭიროა ამ ტექსტში ჩავსვა. ძვირფასო მეგობრებო, ახლა მოემზადეთ ერთი ცუდი ამბავი გვაქვს ძალიან. ამ კვირაში ვერ გეტყვით ვერაფერს ევროპის შესახებ. ვერ გეტყვით რამდენმა კაცმა გადაიკეთა სქესი პოლონეთში. ვერ გეტყვით კაცის რძის ექსპორტი რომელ ქვეყანაში გაიზარდა. ვერ გეტყვით შვედეთში რამდენი ორსქესიანი ბავშვი დაიბადა და ვერ გეტყვით საფრანგეთში რამდენი კაცი გახდა ტრანსგენდერი და ეს ტრანსგენდერი რამდენჯერ გახდა ბი ჯერ, გენ, ბენ, კენ, თენ, დენ, ღენსექსუალი. იმიტომ რომ Facebook-მა იმედი ნიუსის გვერდი საერთოდ წაშალა ძვირფასო მეგობრებო. და მოსახლეობა დაგტოვა ინფორმაციის გარეშე. სრულ სიყრუეში. რა გვეშველება არ ვიცი. რადგან ნეგატიური ინფორმაცია შევეხეთ, მოდით ბარემ ეს თავზარდამცები ამბავიც ვთქვათ და შემოგაპაროთ. რამდენიმე დღის წინ პროკურატურამ დააკავა სუსის ყოფილი უფროსის მოადგილე ლევან ახობაძე ქრთამის აღების ფაქტზე. ამ ამბავში ერთი საინტერესო ნიუანსია. ნახოთ ინფორმაცია. სუსის მაღალჩინოსნის ადვოკატი რაჟდენ კუპრაშვილი იქნება. შეგახსენებთ, რომ ეს ადამიანი იყო ქართული ოცნების ანტიკორუფციული სამსახურის უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი. ეს იცავს იმ ადამიანს, ვინც ქრთამი აიღო. ესე გამოდის, რომ რაჟდენი რომ ქვეყანაში კორუფციის წინააღმდეგ იბრძოდა, მაშინ აქვს ამ კაცს ქრთამი აღებული. და ეს იცავს. ესე იგი, რა გამოდის, რომ რაჟდენი ამ კაცს კი არა, თავის თავს უფრო იცავს. მიხვდით? ეს იქნება იურისპრუდენციაში პირველი უნიკალური შემთხვევა, როცა გამტყუდების შემთხვევაში მსჯავრდებულთან ერთად ადვოკატსაც ჩასვავენ. წარმოიდგინეთ, როგორი აბსურდია, რომ ანტიკორუფციული შეფი იცავს ადამიანს, რომელმაც თავის ანტიკორუფციული შეფობის დროს აიღო ქრთამი. აი, რა ვიცი, როგორ ავხსნა, არ ვიცი, ირონია, ცინიზმია თუ რა არის. რა გითხრათ? ეს იგივე, აი მაგალითად გლის უფლებებს სასამართლოში რომ იცავდეს მონადირე. და სასამართლოს უმტკიცებდეს, რომ ცხრები არ შეუჭამია და ვეგეტარიანელიაო, გელიო, ამას რო ეუბნებოდეს. მინდა გადავიდე ძალიან საინტერესო თემაზე, ვნახოთ ინფორმაცია. შავი ზღვა 2036 წლამდე გაყიდულია. თევზჭერის ექსკლუზიური უფლება ფოთში მხოლოდ 5 კომპანიას აქვს და მათ მმართველ გუნდს 1.400.000 შესწირეს. მოკლედ, ყველა იმედი რომ გადაწურული გაქვს, ხო, ადამიანს შემთხვევით გაგიმართლებს და ოქროს თევზს დაიჭერ, ხო, იმ სამსურვილსაც ქოცები აკონტროლებენ. ხმელეთი ხომ გაყიდეს, ახლა ზღვაც გაყიდეს. მალე ალბათ ჰაერსაც გაყიდიან და ჟანგბადის სუნთქვის საკომისიოსაც დაგვიწესებენ, მაგრამ არ ინერვიულოთ. ნახში რო ჟანგი გვექნება, ნახში რო ჟანგს ვთქავთ. მონოლოგის ბოლოს კი ჩემი ფავორიტი თემა შემოვინახე. ალბათ ყველა ამჩნევთ, როგორი მონდომებული გვიწერს ეს მთავრობა საავტომობილო ვიდეო ჯარიმებს. ნახოთ რა კომენტარს აკეთებს ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნების გენიოსი, დეპუტატი ქალბატონი ნინო წილოსანი.
ადამიანებს უნდა ჰქონდეთ რაღაც мотиваცია, რომ გადაერთონ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. რა შეიძლება იყოს ეს мотиваცია? თუ არა ის ფინანსური ჯარიმა. ესე იგი, ფინანსური ჯარი, ეს არის мотиваცია, რომ ჩვენ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უნდა გადავიდეთ, ფინანსური ჯარი მაგ ჩვენთვის мотиваცია. მე ძალიან მოტივირებული ვარ ამ თვეში მაგალითად. 200 ლარის ვიდეო мотиваცია მომივიდა, ისეთი მოტივირებული ვარ, რომ დანაპირს არ მიხსნეს. ყველამდე ვარ უკვე თქვენი мотиваციით, აღარც კი ვიცი დღეში რამდენჯერ გახსენებთ ასეთი мотиваციის გამო. ერთი სიტყვით წილოსალმა გვითხრა მარტივად, რომ საცობების გამო ვერ მოძრაობ ქუჩაშიო და დააყენეთ თქვენი მანქანები საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადაჯექითო. მე რომ გადაადგილებაში ხელი არ შემიშალოთო. აი მისი გადმოსახედიდან მართალიც არის. როცა ასეთი ელიტა ყავს ქვეყანაში, ამდენი მდაბიო დაბალი ფენის წარმომადგენლები, რატო უნდა ვედებოდეთ მანქანებით ფეხებში ნინო წილოსანს? მე არ მოსმის. როცა შეგვიძლია ავტობუსებში შევიჭეჭყოთ ჩვეულებრივად. რა ვიცი, შევიჭეჭყოთ. მაგრამ ისი რა არის ნინო, იქნება დამატებით мотиваცია რომ მოგცე რაღაცა კიდე დამატებით. მაგალითად ჯარიმების ნაცვლად პირდაპირ რომ ჯარიმა კი არ გამოგვიწეროთ, დაგვიჭიროთ თან. ჯარიმაც იყოს და თან დაგვიჭიროთ. ამის საცობებსაც ეშველება, ხალხი შეთხელდება, ხო, ყველას დავიჭერთ. და საზოგადოებრივ ტრანსპორტიც აღარ იქნება გადავსებული და თქვენც თავისუფლად ივლით ქუჩაში. და წეავცოცი დღით, 10 დღით, რავი, ესე რომ შევათხელოთ ნელ-ნელა ხალხი. აბა წარმოიდგინეთ დღეში ერთი 1000 კაცი დაიჭირე რა, შეთხელდა, ერთი 10 დღეში გამო, მეორე 10 დღეში 5000 დაიჭირე და ლაგდება, თემა ლაგდება ჩვეულებრივად. მე გამოდივარ ინიციატივით, რომ ერთი დღესასწაულით ჩავამატოთ ჩვენს კალენდარში, კარგი იქნება მაგალითად დღესასწაული წილოსნობა, ესეთი დღესასწაული მოვიფიქროთ. სადაც ხალხი გამოვა ქუჩაში და მხოლოდ სისულელეებს ილაპარაკებს. ეს იქნება აი ამ დღესასწაულის მთავარი დატვირთვა. აი ნებისმიერ სისულე რაც მოგივა, იმას ამბობ რა, არაფერი არატან ძალას რა, სიტყვებს და მე ვლაპარაკობ და ვერთობით ვხიარულობთ, რომ სისულელეებით ვერთობით. და ბოლოს მე მინდა ნინო წილოსას უდიდესი მადლობა გადაუხადო ჩემი სახელით, ქართველი ხალხის სახელით, მთელი ოპოზიციის სახელით. მადლობა საქართველოს პრორუსული მთავრობისგან გათავისუფლებისთვის ნინო. მადლობა რომ ძალღონეს არიშურებ, იმიტომ რომ ნინო წილოსანი რომ უთხრის ბიზნეს ძირს ივანიშვილს, ხო, თავისი დაუფიქრებელი განცხადებით, ისე ვერავინ ვერ უთხრის ვირფასო ტელემაყურებლებო. ასე რომ ყველამ თითო აგური თუ არ დავდეთ, ისე ამათ ვერ მოვიშორებთ, ხო და სანამ ნინო წილოსანი გვეყოლება, მანამდე აბარაზდაბაბთან ვერ მოგვერევიან. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ჩემი მონოლოგი და იმედია სულ მალე ჩემ შოუს გააფორმებს მუსიკალურად ქალბატონი თამარ ლეკვეიშვილის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის ამთიაქი. Pinex-ი 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.